საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს ანგარიშის მიხედვით წელს პარტიებმა საარჩევნო შემოწირულობების სახით 16.050.000 ლარი მიიღეს. ამ შემოწირულობების 64% ქართულ მაოცნებამ მიიღო. კვლევის მიხედვით ქართულ ოცნებას წირავდნენ ის ბიზნესმენები, რომლებიც გასული წლების მანძილზე ტენდერებში მონაწილეობდნენ და საბიუჯეტო სახსრებს იღებდნენ, რაც ორგანიზაციის შეფასებით კითხვის ნიშნებს აჩენს. კვლევის მიხედვით ზოგიერთმა პოლიტიკურმა პირმა პარტიას გადაურიცხა საკუთარი შემოსავლების მნიშვნელოვანი ნაწილი. Презентациас генералури аудитори Лаша Тордиац დაესწრო. Миси თქმით, აუდიტის სამსახურმა რამდენიმე პარტია უკანონო შემოწირულობების გამო უკვე დააჯარიმა. Თლიანობაში აი ამ 8 თვის განმავლობაში დაახლოებით 16 მილიონი ლარის შემოწირულობა განხორციელდა პოლიტიკურ პარტიების სასარგებლოდ, მათგან 64% დაახლოებით 14 მილიონი უფრო სწორად ანუ ამ შემთხვევაში არის ქართული ოცნების სასარგებლოდ პირობები და რომლებიც წირავდნენ გარკვეული რაოდენობას ჰქონდა ბიზნეს ინტერესები პარლამენტის წევრი გოჩა ენუქიძე რომელმაც ქართული ოცნების 55000 ლარი შესწირა და იმავე წელს დაახლოებით 2.5 მილიონი ლარის ღირებულების კონტრაქტები მიიღეს მასთან დაკავშირებულმა კომპანიებმა აღმოჩნდა დაახლოებით 10-მდე პირი რომლებსაც საკმაოდ დიდი წილი თავიანთი წლიური შემოსავლის და შეწირული პარტიისთვის ხო თან საკმაოდ ცნობილი ადამიანები ბარიან, ბაზაზა პაპუაშვილი, შოთა ხაბარელი, ირაკლის სესიაშვილი, რომელსაც ზოგიერთ 9000-ზე მეტი წელი აქვს თავის შემოსავლებისა შეწირული პარტიის სასარგებლოდ. ჩვენ ნახეთ, რომ მაგალითად არიან საჯარო მოხელეები, რომლებიც შესწირეს კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებს და მათი შემოწირულობა ზოგ შემთხვევაში 9000-ზე მეტია, იმაზე თუ რა შემოსავალი მიიღეს მათ ზოგადად წლის განმავლობაში. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ არის რისკები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესაძლებელი რომ ამ პირებმა შემოწირულობა განახორციელებს სხვა შემოსავლებიდან. ეს არის ის საკითხები, რომელთაც უნდა დაინტერესდნენ შესაბამისი სამსახურები და პირველ რიგში აუდიტის სამსახური. კონკრეტულად დაჯარემებულია უკვე პარტიები, მათ შორის ყველაზე დიდი პატრიოტთა ალიანსი დაჯარიმდა 300000 ლარის ოდენობით. ეს როგორც უკანონო შემოწირულობის განახორციელების გამო ამაზე იყო პრესრელიზიც, ჩვენ განცხადებაც გავაკეთეთ, გახსოვთ. ასევე პაატა ბურჟუაზიის პარტია დაჯარიმდა 60000 ლარის ოდენობით, ცალკეული პარტიები დაჯარიმდნენ დეკლარაციის წარმოადგენლობის საფუძველზე და ასე შემდეგ. ტაბულამ გენერალურ აუდიტორს ქართული ოცნების მიერ ქართულ ბანკისაგან სესხად აღებულ 1 მილიონ ლარზე დაუსვაგ შეკითხვა. ქართულმა ოცნებამ სესხი 4 თვის ვადით აიღო, მისი განაკვეთი კი 11%-ია. კითხვაზე იყო თუ არა ეს სავარაუდოდ უკანონო შემოწირულობების მიღება, ლაშა თორდია ამბობს, რომ ამ სესხის აღების მიზნები შესაძლოა კითხვის ნიშნებს აჩენდეს, თუმცა ის კანონის მოთხოვნებს არ არღვევს. მილიონი ლარის სესხი შეუძლია აიღოს პარტიას. ოღონდ ეს არ უნდა იყოს საბაზრო, ასე ვთქვათ, პროცენტზე ნაკლებად. ამ შემთხვევაში ჩვენ შევისწავლეთ და ნახეთ, 11%-ში არის ქართულ ბანკისგან მიღებული სესხი. სხვა ტიპის რეაგირება, ანუ კანონის დარღვევის, ასე ვთქვათ, რომელი ნორმა დაერღვა, ვერ ხედავ. შეიძლება კითხვის ნიშნები არსებობს რატო, რისთვის, როგორ, მაგრამ კანონი ამ შემთხვევაში არ დარღვეულა. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს პარტიების დაფინანსების შესახებ საბოლოო ანგარიშს არჩევნების შემდეგ წარადგენს.